გამარჯობა ალტინფოს ეთერში ალტერნატიული ხედვით რომელიც საათსა 30 წუთზე მე მისი წამყვანი თათია გაბრიჭიძე ვარ. Დღეს ქვეყანამ კიდევ ერთი სამშობლოზე შეყვარებული ადამიანი დაკარგა. 65 წლის ასაკში მსახიობი მკლავჭიდის ფედერაციის პრეზიდენტი მერვე მოწევის პარლამენტის წევრი სოსო ჯაჭვიანი გარდაიცვალა. Მისი შესრულებული როლები განსაკუთრებით კი გედია ნატრუსხიდან იყო არის და იქნება სოსო ჯაჭვიანის შემოქმედების გვირგვინი. ალტინფოს შემოქმედებითი ჯგუფის სახელით მწუხარებას გამოვხატავთ და ვუსამძიმრებთ ოჯახს, ახლობლებსა და მთელს ქვეყანას. Რაც შეეხება პოლიტიკურ დღესწესრიგს. Საქართველოს საკანონმდებლო ორგანო მორიგი პრემიერობის კანდიდატისათვის ნდობის გამოცხადების პროცესშია. Რამდენიმე დღეა კომიტეტებსა და სესიაზე ირაკლი კობახიძესა და მინისტრებს უსმენენ დღევანდელი პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის სიტყვა. Ვრცელი იყო თითქოს და ყოვლის მომცველიც, მაგრამ ნაკლებად თუ აჩენდა იმის განცდას, რომ შესრულება ეწერა გაჟღერებულ დაპირებებს. Მიუხედავად პრემიერის ცვლილებისა, უცვლელი და ურყევი დარჩა გაცხადებული საგარეო კურსი ევროსტრუქტურებში ინტეგრაციის ნაწილში. Როგორც მოიხსენებათ, ქვეყნის უმთავრესი საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტი ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში საქართველოს სრული ინტეგრაცია, რაც 2017 წელს ხელისუფლების კონსტიტუციურ ამოცანად განისასხა. Კანდიდატის სტატუსის მიღება იყო უმნიშვნელოვანესი პოლიტიკური აქტი ჩვენი ქვეყნის ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე. Აქტიურად გაგრძელდება როგორც ასოცირების დღესასრიგით, ისე ევროკავშირის მიერ განსაზღვრული 9 პრიორიტეტით გათვალისწინებული ვალდებულებების შესრულება. 2030 წლისთვის კანდიდატ ქვეყნებს შორის საქართველო იქნება ყველაზე უკეთ მომზადებული ევროკავშირში გაწევრიანებისთვის როგორც დემოკრატიული და ინსტიტუციური, ისე ეკონომიკური თვალსაზრისით. Ღირსებით ევროპისკენ, ეს არის ჩვენი სულისკვეთება და დარწმუნებული ვარ, სწორედ ამ სულისკვეთებით და მხოლოდ ამ სულისკვეთებით შეგვიძლია ჩვენ გავხდეთ ევროკავშირის წევრი ქვეყანა. Ეს სულისკვეთება და შინაარსისგან დაცლილი ფრაზა ღირსებით ევროპისკენ რეალობას აცდენილი და შეუსაბამოა. Რომელ ღირსებაზე გველაპარაკება ძალა, რომელმაც თავად დაკარგა ღირსება დასავლეთთან ბასალურ გარიგებებში შესვლით, ხელისუფლებას რომ ღირსება ჰქონდეს, ჩვენ ხალხს კი არ უნდა გვიწევდეს ყოველ ზაფხულს პერვერტების მარშებისა და გარყვნილების პროპაგანდის აღკვეთა, ამას თავად უნდა აკეთებდნენ. Საინტერესოა ღირსებაა და ღირსეულია პრემიერი, რომელსაც არ ესმის ეროვნული ცნობიერების მნიშვნელობა და მეტიც გაუგებარია ყოველივე ესმისთვის. ღირსებაა დედა ეკლესიას, რომ გირბევენ ვიღაც გრანტებს დახამებული მონები და შენ ჯანსაღი პროპაგანდის წარმოებას უპირისპირებ. აი რომელი ნაბიჯი გადადგეს ღირსეულად საკანონმდებლო დონეზე ან პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღების დონეზე? Რომელი მიმართულებით შეგვიძლია ვიამაყოთ ღირსეული ხელისუფალით ასეთი ვინმეს თუ ეგულება. Კიდევ უფრო რომ გავშალოთ ეს თემა, მომავალი პრემიერი იმასაც გვპირდება, რომ დამტკიცდება ზოგადი განათლების ეროვნული მიზნები, რომლებიც დაეფუძნება პატრიოტიზმს, ეროვნულ ფასეულობებს, საქართველოს ისტორიასა და კულტურის პატივისცემას, უნივერსალურ ღირებულებებს. Განსაკუთრებული ყურადღება დაეთმობა განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის განვითარებას და ახალგაზრდობის საკითხებს. მიმდინარეობს მუშაობა და წელს დამტკიცდება განახლებული ზოგადი განათლების ეროვნული მიზნები, რომელიც დაეფუძნება შემდეგ ძირითად საფუძვლებს: პატრიოტიზმი, ეროვნული ფასეულობები, საქართველოს ისტორიისა და კულტურის პატივისცემა, უნივერსალური ღირებულებები. Თვისებრივად განახლება ეროვნული სასწავლო გეგმა და სასკოლო სახელმძღვანელოები, ყველა არაქართულ სკოლაში დაინერგება ორენოვანი განათლება. Akats uamravi kitkva gvichndeba, rogorc chasaprebul pozitsiashi mqopebs kira, rogorc medias, romelsats karga dakhsos titeuli tsarsulshi gaketebuli gantskhadeba. Vin unda daamtkitsos tu sheimushaos es qovelive, razets qobakhidze milaparaka, giamurguliam, imurguliam hagiografia romezedmeteba. Vin unda iqos am qolaferze pasukhis mgebeli, Georgia Milakhvari, romelmats shepasebis sistema tavdaqira daaqena skolashi mghutulebis shesvla da chrubis gamosakhvoki spetsialur samsakhurebs unda gamoaqlevinos. Am khalkhis khelshi unda iqos momavali taobe ის განათლება ესა ახალი პრემიერის გეგმა, ვინ დაიჯერებს კობახიძის კონსერვატიზმსა და მიიტს პრინციპულობაზე, როცა ერთს ამბობს და საქმით მეორე კეთდება. Მაგალითად, ახლა ეგრეთ წოდებული მიშელის დოკუმენტზე ხელმოწერას თურმე ნანობს და იმასაც აღნიშნავს, რომ მეტს აღარ იზამს. Რაჭხვა მელიას ამნისტიას. Ну მელიას ამნისტიაზე მე არ ვისაუბრებდი იმ პარტიის რიგებიდან, რომელიც მელიას გულისთვის გადადგა. მელიას გულისთვის გადამდგარი პარტიის თავმჯდომარე ყავთ ასეთი და იმ პარტიის წევრი გვესაუბრება მელიას ამნისტიაზე, რომელიც შეგახსენებთ იყო 19 აპრილის შეთანხმების შემადგენელი ნაწილი. თქვენ ძალიან გიყვართ 19 აპრილის შეთანხმება და დღეს გაირკვა რომ თურმე არ მოგცემთ 19 აპრილის შეთანხმება. Სწორედ ამიტომ ამბობთ, არასდროს, აღარასდროს ჩვენ ხელს აღარ მოაწერთ მსგავს შეთანხმებას, რომელიც ითვალისწინებდა კონსტიტუციური ჩარჩოებიდან ქვეყნის გასვლას. Არავითარი მედიაციით
არავის შართულობით ასეთი ტიპის შეთანხმებას ჩვენ აღარასდროს აღარ მოვაწერთ ხელს. Mamaul premier s-a avizat că debatul șegnebulă divizat, tormet recomandăția este schradat, cum s-a zis arsul și gaket e bulican, schradat, că e ocne bisus din certelie. Mamaul premier, iconi vrulie, e ce șeit leba cum de simisarum, cu atul web, schradat, dar s-a vrut să-i cam examinul directiv, bitu dat, cum a picul a izulept, gaket o nisrat, basalur, mandur, gămare uba și cea a înapta, ritic care zalubi a ieșit pe martui s-a dat web, sustat, i s-a rogor să-i media canonism, i-a bistros smohta. Ca vii să ne trase ambobda mașin ca obahite canonze. De certe detalii pe care le-am găsit proiectis, pentru că am de găsit un program, trei detalii pe care le-am găsit, dar am avut politicul interes, am găsit proiectis mi-am arătat box, are se urca și directiva, am mers multe. Sami variante și uita vas, eta, sami da naerces, es variante, es are cu ce ceva. Rasat, cu cât timp scava că te pot utfari. Este cu euro cap șiris anceva, da, și sami sat, rasat, stic de ante, simas. Euro cap șiris directiva ego, Cățri recomandăția, migvă cu escanuniți, în alte excentroși, are să se te ascot subiecte, și mă cumede bit Europa, platforma, profesorat, tam platforma, dan cariți cu aia, mă cumede bit, ce-mi spune, anas escanuni, ruar migvă. Europa și irma, mă itova, mă itova, da, uprometiți, da, goi mucra, Europa și irma, gavriți ca odune, și mă cumede bit Europa, dan, tu am ca nu s-ar mi ugăbdi, e ca opoziția, scamu ca și sero, titko, și un gândo, da, gamu, hatu, stau, isplebă, da, amitom, mi ugăte escanuni, am zis, am arts cu nora, unda e pos. Da bolos, recorda pasabenc obachizez diplomatiuri corpusii armamat genlobi sini agnișna venir tater, sub nișnul ovanesi Euroca și integrații se cad mime valgzaze sakmianu bismut vădoba. Wish Georgia good luck. Როგორც ვიცი, ევროკავშირში ინტეგრაცია არის პრიორიტეტი და ეს ჩვენი პრიორიტეტიცაა, რომ საქართველო რაც შეიძლება სწრაფად და შეუპრეხებლად დაგვიახლოვდეს და გაწევრიანდეს ევროკავშირში. Მოქმედი ხელისუფლებისგან ვიცით, რომ მოსალოდნელია საქმიანობის უწყვეტობა. ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია საქართველოს სვლა ევროინტეგრაციის გზაზე. Ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. Ვიცით ახალი პრემიერ-მინისტრის გეგმა. Ვუსურებთ მას და ქართულ ხალხს, რომ მან წარმატებით განახორციელოს თავისი გეგმა, რომელიც უპირველეს ყოვლისა საქართველოს ევროატლანტიკური მისწრაფებების რეალიზებას ითვალისწინებს. Პირობლოკში საუბარს სწორედ ამ თემებზე გავაგრძელებთ. Ჩვენი სტუმარი იქნება კონსერვატიული მოძრაობის ლიდერი ირაკლი მარგოშია. Მოგესალმები ირაკლი და მადლობა სტუმრობისთვის. Მოგესალმები, მიესალმები მაყურებელს. Მოდი დავიწყოთ პრემიერის ახალი პრემიერობის კანდიდატი პრინციპი შეიძლება არც ითქვას, იმიტომ რომ ის უკვე დამტკიცებულია და ნდობა გამოცხადებულია ასე თუ ისე და ამას უკვე ნახავთ შემდეგ როცა უშუალოდ ეს რაღაც კენჭისყრა წარიმართება, თუმცა დღევანდელი მოხსენებით თუ ხელმძღვანელებთ და დღევანდელ მოხსენებას თუ ავიღებთ მაგალითად რაღაც შეფასებისათვის, რა გავიგეთ ჩვენ ახალი, რითი განსხვავდება ერთი ირაკლი მეორე ირაკლისაგან ამ შემთხვევაში? Pirul de ce mi-a dat visarea eu lucrăm, trebuie să mă duc să văd un viu samzim roz, o să zic că e zoi jasta, s-a să cartelos, mi se gardă soaleba, da, alții, este de adam, e nem holt, nu glas soldes. Race heba, Iraklis, ganz hade, epsho, ahal s-a arapus arhedalt, ce ulebriuat, hoțneva, agzele, psim narativ, srat, რეალურად მათი მიზანი იყო ყოველთვის უბრალოდ დღეს კაფიოთ ისევ აცხადებს ირაკლი, რომ ის გააგრძელებს იმ მოთხოვნებს და იმ წინსვლას თავისი თავიანთი გადმოსახედიდან, რაც არის ეს ევროკავშირის კანდიდატ სტატუსის მინიჭების შემდგომ აღებული ვალდებულებები, ხო? Ანუ შენს კარგად ქონდა შენს წინა სიტყვაობაში, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბებული თუ როგორ ურთიერთ გამომრიცხავ განცხადებებთან მქონდა საქმე თვითონ ირაკლის მხრიდან, ხო? Ანუ შარმიშელის შეთანხმებებზე ხაზგასმით ამბობს, რომ მეორე ჯერ ესეთ რამეს ჩვენ არ გავაკეთებთ და მეორე განცხადებაში ხედავ თუ როგორ ასრულებენ პირდაპირი მოთხოვნის, ესე ვთქვათ, დროს ევროკავშირის, ესე ვთქვათ, დავალებებს, ხო? ეს კანონის მიღებასთან დაკავშირებით, ანუ ჩვეულებრივად დღეს ჩვენ არაერთხელ ვთქვით, რომ ოცნება ისევ დაუბრუნდა თავის, ესე ვთქვათ, გაცხადებულ პოზიციას, სადაც ადრეც პოზიციონირებდნენ, უბრალოდ მოუწიათ, რომ ცოტა ხანი ევაჭრათ დასავლეთთან, გამომდინარე იქიდან, რომ
როდესაც დაიწყო ივანიშვილის დასანქცირებაზე ლაპარაკი და მუქარები ევროკავშირის წევრი ქვეყნებისგან, ელჩებისგან და ევროპარლამენტარებისგან, მაშინ მოისხეს ეს ეროვნული მანტია და დაიწყეს მათი კრიტიკა, როგორც თვითონ აგრეთვე თავიანთი გამოყოფილი სხვადასხვა ძალებისგან, ხალხის ძალა იქნებოდა თუ სხვა, მაგრამ ამ ევროკანდიდატის სტატუსის შემდგომ ნახეთ ისევ პორტირება მათი, თუნდაც ხალხის ძალის მოლოცვა, თუ როგორ ბედნიერები არიან კანდიდატის სტატუსი და ასევე კობახიძეს დღესაც იგივე განცხადებები იყო, რომელიც უბრალოდ სიტყვები არის და უბრალოდ ხაზი გაუსვა მეტ პატრიოტიზმს და ქრისტიანობის და ეკლესიის სიყვარულს, იმიტომ რომ მოდის არჩევნები, მოდის საარჩევნო წელიწადი, ან უკვე დაწყებულია და მათ ესენი ცდილობენ, რომ ერთი ხელით, ესე ვთქვათ, და თავიანთი უბრალო სიტყვებით, რომელიც საარჩევნოდ არის ხოლმე ყოველთვის წარმოთქმული, რომ დაიწყონ იმ საზოგადოების, ესე ვთქვათ, მობრუნება, რომელიც პატრიოტულად და ქრისტიანულად და ტრადიციულად ცხოვრობს, ხო, მაგრამ მეორე ხელით ისინი ცდილობენ, რომ ჩააღშონ სწორედ იმ ხალხის ნების გამომხატველი ძალები, რომელიც პოზიციონირებენ თუნდაც ჩვენთან ან სხვა კონსერვატორულ ფლანგზე. ანუ ესენი ეცდებიან, რომ მაინც ერთი მხრივ, როგორც ეს გლობალურ პოლიტიკაში არის, რომ ორივე პოზიციას იკავებენ, არც რუსეთთან არ ამწვავებენ თავიანთი გადმოსახედიდან და არც დასავლეთთან არ იფუჭებენ საქმეს, იგივენაირად ეცდებიან, რომ საზოგადოების გული მოიგონ, მაგრამ იმ საზოგადოების, რომლებიც საერთოდ არ იზიარებენ მათ იდეოლოგიას. აქედან გამომდინარე, უბრალოდ ერთ რამეც ცდებიან, რომ ზოგადად აი ირაკლი კობახიძესაც და საერთოდ მათ გუნდს აქვთ თავიანთი წრე შექმნილი, ესეთი ეს იქნება თანამოაზრეების, რომლებიც უბრალოდ ერთმანეთში ლაპარაკობენ, ერთმანეთში განიხილავენ, რაღაც პრობლემა იქნება თუ სხვა, მაგრამ ხალხთან საერთოდ არანაირი კავშირი და შეხება არ აქვთ მათ. ანუ ზოგადად საერთოდ არიციან, ან ძალიან კარგად ხვდებიან შეიძლება რა ხდება საზოგადოებაში, მაგრამ უწევთ ესეთი პოზიციის დაფიქსირება. უბრალოდ დღეს ის საზოგადოება საერთოდ სხვა განწყობაზე არის, მათ ბოლო არჩევნებზე როგორი სიტუაციას ჰქონდათ და არ იყო კაი სიტუაცია არჩევნებზე, თქვენ გახსოვთ ზოგზოგიერთ საკითხში და ზოგადად მეორე ტურების დაჭიდა ზოგ შემთხვევაში, ამ 2024 წლის არჩევნებზე რადიკალურად უფრო შეიცვლება. რაც აღარუნდა კობახიძემ და ივანიშვილმა ილაპარაკოს, რომ ქვეყანაში და ზოგადად თავის პარტიაშიც ყველაფერი კარგად არის, ოპოზიცია საერთოდ არ არსებობს, ამიტომ გამოვიდა პოლიტიკურ ასპარეზზე ისევ ივანიშვილი, რომ ისევ თავიანთ გუნდის წევრებში რაღაც კორუფცია თუ რაღაც მოქრთამვა არ მოხდეს, ხო? Ну რეალურად ეს განცხადება იყო, ეს შესაძლებელია, რომ რაღაცაში დავითანხმოთ, რომ ერთსულოვნება უცნებაში არ არის, მაგრამ ყველაფერი კარგად არ არის. აქ ხდება მიზან მიმართული ჩარევა ბიზინა ივანიშვილის, რომ გაატაროს ის პოლიტიკა, რომელიც თავდაპირველად მის ინტერესებში იყო, ეს იყო თავისი კაპიტალის დაცვა და გარიგებაში შესვლა იმ ძალებთან, რომელიც უზრუნველყოფენ თავიანთი კაპიტალის დაცვას. და ჩვენ დღეს რა სიტუაციას ვხედავთ, თუნდაც პრემიერის გამოცვლა იქნება თუ ასე შემდგომ, ხო, ეს ერთ-ერთი გადადგული ის ნაბიჯია, რომელიც სწორედ დასავლეთთან გარიგებას ნიშნავს, რომელიც ეცდებიან, რომ დააკომპლექტონ 2024 წელს სწორედ ისეთი პარლამენტი, რომელიც იქნება, და მე თუ არ ვცდები, თვითონ კობახიძესაც განცხადებული სანამ პრემიერი გახდებოდა, რომ პარლამენტში შევარო ოცნება და ნაციონალები, ხო, სხვა ძალა არ იქნება. ნაციონალური მოძრაობის აფილირებული პარტია. ანუ განცხადებულად ლაპარაკობენ და იმ პოლიტიკასაც აწარმოებენ, რასაც, ესე ვთქვათ, გაურიგდნენ სხვადასხვა ძალებს. და თვითონ ამ გამოსვლაშიც ერთ-ერთი, მე მგონი, წავიკითხე თუ მოусმინე კობახიძე იმასაც ამბობს, რომ რადიკალური ოპოზიცია, ეს უბრალოდ
დღევანდელი სიტუაცია არის ოპოზიციის და იმიტომ არის ეს სიტყვა მინიჭებული, თორე თუ რადიკალურები და ესე ვთქვათ მოძალადეები არ არიან, ხო, რაღაც ესეთი განცხადება გააკეთეს, ანუ შინაგანად ესეთები არ არიანო, ხო? ანუ ისე თქმა მინდა, რომ ესენი უშვებენ საზოგადოებაში. რადიკალური ოპოზიცია არ არის შეურაც ყოფილი ტერმინი და ის არ არის მაინც და მაინც ქვეყნის მტრის სინონიმი. ხო, ანუ უხეშად რო ვთქვათ, იწყებს ოცნება და კერძოდ კობახიძე გაправებას, უხეშად რო ვთქვათ, 2024 წელს თუ ის სიტუაცია დაალაგდა, რასაც ესენი ხელჩართულად და ყველანაირ ხერხს მიმართავენ, რომ ესე ვთქვათ, კოალიციური მთავრობა შეკრა ნაცებთან და აფილირებულ ოპოზიციასთან, შემდგომ საზოგადოებასთან კონდეთ ასახსნელი ან ისეთი რამ იყოს აზრი ჩამოყალიბებული, რომ ქვეყნისთვის შესაძლებელია, რომ ერთად ვიმუშაოთ პარლამენტში, ხო? ანუ მე უბრალოდ ხანდახან შეურაცხყოფილადაც გძნობ თავს, როგორც ამ ქვეყნის ერთ-ერთი მოქალაქე, გამომდინარე იქიდან, რომ ისეთ ქმედებებზე, ისეთ განცხადებებს ამბობენ ხოლმე, რომ თითქოს რაღაც ერთდღიანი მახსოვრობა გვაქვს, ხო? ანუ როგორ შეიძლება, რომ ერთ დღეში ან ერთ რაღაც თვეში რადიკალურად განსხვავებული პოზიცია ჩამოაყალიბო პოლიტიკოსმა, იდეოლოგიურად პორტირება ისევ განახორციელო სხვა პლატფორმაზე, ეს იქნება ლიბერალურ ფლანგზე თუ კონსერვატორულ ფლანგზე, და თითქოს მოსახლეობა ამას ვერ ხვდება. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვხედავთ ტიპიურ ქმედებას, რომელიც არის მიზნა დასახული, რომელიც არის მიზნაი დასახული, რომ კონსერვატიული ფლანგი როგორც ასეთი მიითვისოს ოცნებამ და ერთის მხრივ განეიტრალოს ყველანაირი ხერხი, და რო თუ გვექნება იმის საშუალება, მე უფრო განვავსოთ, მაგრამ მოსახლეობა მიიცეს თუ როგორ პოლიტიკას ეწევიან კონკრეტულად ჩვენს განეიტრალებაში, ხო? აქედან ეს სიტყვები არის უბრალოდ ფარა, ესე ვთქვათ, ფუჩის სიტყვები და საზოგადოებას რაც არ უნდა დაიმედოს კობახიძემ ან მისმა თანაგუნდელებმა, მათ პატრიოტიზმში ცოტა უხეშად ვარ გამომივიდეს, საერთოდ არავის არ ჯერა დღევანდელ რეალობაში, იმიტომ რომ ჩვენ განსხვავებით ოცნების ფაზგან, ხო, სწორედ საზოგადოებასთან გვაქვს ურთიერთობა, ყოველდღიურად ხვდებით იმ საზოგადოების ნაწილს, რომელიც რეალურად ამ ქვეყნის ესე ვთქვათ მოსახლეობაა, და სწორედ მათ რა უჭირთ ვიცით. ამიტომ განწყობები რადიკალურად განსხვავებული არის 2024 წელს ვიდრე 4 წლის წინ. ამიტომ სიტყვებია უბრალოდ კობახიძეს იმედი არაფერი. კი ბატონო, აქ დღევანდელ გამოსვლაში აქცენტები იყო დასმული, როგორც აღინიშნა უკვე თქვათ ეს ოპოზიციის მიმართ აქცენტები იყო იგივე განათლების სექტორის სადმი გაჟღერებული, და საუბარში ეხებოდა იმასაც, როგორც მოვისმინეთ, რომ რაღაც ახალი გეგმა, მიზნები უნდა დამტკიცდეს, ხო? მე შეგნებულად აღარ ჩავსვი, ასე ვთქვათ, მონოლოგში ის ნაწილი, რომელიც საზოგადოებისაც უკვე კარგად ცნობილია, როგორი დამოკიდებულება აქვს, როგორი არის ახალი, ნუ ახალი რა, ამჟამინდელი, როგორი იქნება უფრო სწორედ ამჟამინდელი განათლების მინისტრი გიორგი ამილახვარი, ხო? გულისხმობთ არიელ ნეკაიძესა და მის კითხვე-პასუხის ნაწილს, და ჩვენ დავინახეთ, რომ მღვდლების შესვლა სკოლაში, სადაც რაღაც ნაწილი მოსწავლეებისა შეიძლება არ იყოს ქრისტიანი, უნდა გამოიძიოს თუ გამოიკვლიოს რაღაც ჯგუფმა და რაღაც უწყებამ, რომელიც შექმნილი არის ასევე სკოლასთან, ხო? აი, როგორ შეგვიძლია ჩვენ დავიჯეროთ, ან როგორ შეგვიძლია გვქონდეს იმედი, ან თუნდაც ქართული ოცნების მხარდამჭერებიდანაც, რო თვათი თვალითაც რო შევხედოთ. აი, როცა ერთის მხრივ ასეთ საუბრები მიდის, რომ თურმე ჯვრის გამოსახვით რაღაცა დაშავდა სკოლაში და ასე არ შეიძლება, როცა ამას ამბობს მინისტრი. როგორ უნდა გქონდეს იმედი იმის, რომ ახალი მიზნები, ახალი გეგმა გაიწერება ისე, რომ ეს იქნება მომავალ თაობაზე სრულად მორგებული და მორგებული იმ მხრივ, რომ ისინი ისწავლიან ისტორიას, საქართველოს ისტორიას და აბსოლუტურად ყველაფერს იმ მიმართულებით, და გაიზრდებიან ისე, რომ მივიღოთ რაღაც პატრიოტულ მოტივებზე აღზრდილი თაობა და არა პირობითად მარიამ გულედანის მსგავსი თაობა, ხო, რომლისთვისაც ფუჭია და დაკარგულია დრო, რომელიც გაიყვანა თუ არ ვცდები გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაზე იყო საუბარი. დაახლოებით იგივე ხაზი გაატარა სხვათა შორის, ოღონდ უფრო
რბილად გიამურყული ამას, რომ ჰაგიოგრაფია, ეს სამი ნაწარმოები, რომელიც ისწავლება, ხო, ცოტა გადაჭარბებული ზედმეტია და თანამედროვეზე უნდა გადავიდეთ. აი, განათლების სისტემაში, როცა ასეთი ადამიანები ფიგურირებენ, რისი მედათ უნდა იყოს სახელმწიფო? Სწორად აღნიშნე, როდესაც ადამიანი ამბობს, რომ ტრადიციებზე და ჩვენს ფასეულობებზე უნდა აღზარდოთ ჩვენი ახალი თაობა, და მეორე მხრივ მურღულია ესეთ განცხადებებს აკეთებს, რომ ეს აგეოგრაფიული ისინი უნდა ამოიღო პროგრამი და რომელზეც რეალურად ჩვენი თაობები გაიზარდნენ და რეალურად, ესე ვთქვათ, სხვადასხვა ანუ ის ფასეულობები ჩამოუყალიბდათ, რაც ქრისტიანული არის და რაც არის ჩვენი კულტურა, ხო? ანუ როგორ შეიძლება თავსებადი იყოს ერთის ღრი შენ განცხადებას ამბობ და ტრადიციებს და რელიგიას ხასუს მეორე პრიორიტეტი იქნება და მეორე მხრივ სამაგალითოდ ითხოვს დღევანდელი განათლების მინისტრი, რომ გამოძიებას ჩაატარებს და რაღაც გამოიძიებს, თუ როგორ შეიძლებოდა, რომ ერთ-ერთ სკოლაში თუნმე მღვდელს, ესე ვთქვათ, ლოცვა აღევლინა, ხო? ანუ ესენი თავიანთივე მიღებულ კანონებში, რაც მიიღეს, რომელიც საზოგადოებისთვის ძალიან ბევრი შეიძლება ნაცნობიც არ არის, სწორედ იმ კანონების მოთხოვნას მოთხოვენ ჩვენი ვითომ გარე პარტნიორები და სწორედ აი იმ დათქმაში, რაც არის, ესე ვთქვათ, კანდიდატის სტატუსის მიღების დროს წარწაყენებული ოცნებაზე, მაგას ბოლომდე მოთხოვენ დღევანდელ ხელისუფლებას და ყველანაირად ეცდებიან, რომ ეს რეფორმები უფრო და უფრო მეტად გაამკაცრონ კონსერვატორული ფლანგის და ესე ვთქვათ ტრადიციული ფლანგის მისამართით, ხო? ამიტომ თვითონვე თავიანთივე განცხადებების საპირისპირო ქმედებები მოდის. ანუ როგორ შეიძლება ჯერ ერთი 4 წლის განმავლობაში ისეთი სიტუაცია შექმნა შენ, რომ რეალურად თაობა შეცვალო? ამათ თუ რეფორმა არის საჭირო, ბაღები და უნდა დაიწყოს და სწორედ ხისტი პოლიტიკა უნდა იყოს ქვეყნის პრემიერისგან და ზოგადად მთლიანად მთავრობისგან მიღებული, იმიტომ რომ ჩვენ უკვე თაობები, ერთი თაობა უკვე ისეი წამოვიდა, რომელსაც აი სწორედ აღნიშნე, გულედანისნაირი იდეოლოგიაზე იზრდება, ხო? ანუ რომელიც ციკლი არ წყდება, ხო? ბაღი შემდგომ სკოლაში მურგულიასნაირი ადამიანები დახვდებიან და უნივერსიტეტში ილია იუნიას, სხვა იუნისნაირი უნივერსიტეტებს, სადაც პირდაპირი მნიშვნელობით ტვინის გამორეცხვა ხდება, ხო? ანუ აი ერთი აი ახალმა განათლების მინისტრმა როგორ შეიძლება რომ ეს შეცვალოს? ვერანაირად ვერ შეცვლის ესეთი დამოკიდებულებით და ესეთი განცხადებით. ხისტად უნდა მოხდეს, ესე ვთქვათ, გადაწყვეტილების მიღება და სწორედ აი ძველ ჩვენს ტრადიციებზე, რაც შესაბამისობაში მოდის, ისეთი განათლების სისტემის ჩამოყალიბება, ხო? ჩვენ თუ გვინდა რომ თაობა აღზარდოს, რომელიც იქნება მებრძოლი, ტრადიციული, რელიგიური და ასე შემდგომ, ესეთი პოლიტიკით, რომელიც მიზან მიმართულად აი რომ სხვამ გაიგოს, იმ სხვამ გულისხმობ გარე ჩვენს ვითომ პარტნიორების დასანახად, რომ განცხადებას ავრცელებ, რომ ეკლესიის წარმომადგენელის ეს ქმედება თulis, ესე ვთქვათ, ჯვარის გამოსახვა სამაგალითო დაიჯება და კანონთა ყველანი თანასწორები ვართ, ნუ აქ ხო ვერ დააბალანსებ იმას, რასაც შენ ტრადიციონალისტ და რაღაც კულტურულ იდეოლოგიას აქ რაღაც მიდან პარლამენტის ტრიბუნიდან აფრქვევ, ხო? ეს არის კიდევ ვამბობ, ჩვეულებრივად პოპულიზმი, რომელიც ქმედებაში ვერა და არ ესე ვთქვათ, დაკონვერტირდება. ერთადერთი ამათი და ზოგადად ყველა მთავრობის და მათ შორის დღევანდელი ოცნების, რომელსაც აი პირდაპირ მნიშვნელობით თიხის ფეხებზე დგას, არანაირი რაც არ უნდა თქვან, რომ უმრავლესობა ხმას უჭერს და ამ არჩევნებში გააჟღერა კიდე ბოდიში რომ გაწყვეტნებ, აი დღევანდელი ეს მოსმენა, ხო, ირაკლი კობახიძის დღევანდელი მოსმენა შეიძლება მეორე ნაირათაც დავასათაუროთ, ეს კითხვა-პასუხის რეჟიმი წარიმართა გახარიას პარტიასთან ბრძოლის რეჟიმში, მუდმივად ერთმანეთთან წამოძახება იყო და
Acum gășgărda este trăm, debate fșii tu dați deba, magalite directul cobochidze, an tundes bine menișul Gheorghe Gahari este unda, a câi kida vert xogai meora, radgan rating ebzav sau brobi, a kida vert xogai meora, directul cobochidze, mera 70% ani partii, ar dați deba 80% ani partii, este un probleme test și urat copada, maxim un gulis cumer, ba camoli chinos, pentru că atunci partii au mai leadership, mă dezau ide. Da, es nahe, e gat, sogat message boxi, a putea găti gășevuli. Când jurnalistii schițoați măxendeba, lor desează din arăzăz dau suat urse bici schițoați, alti poștii tu movidoda atiți euro bida, ai zustadi give naerat xaziga usuaro prioritate biara marto opoziția arhetan agat level zeda dones salam ve când donem de ver xart este tucat dacă din gaude taviant rating istu se sarik nemoda mizan este tucat chestionali xoaz ai sora tarogul tavit ce etel si la paragi tavida noi am atac taviant ragat sare sadate ik pus puse ben ik ragat sazgani xilaven da zogat xalxtan urtiertoba da ai debatebshi shesvla arats qopt erti imitom rom tarcmunebuli unda iqnen ro tsagebulebi gamol tarcmunebulebi ar tsagebulebi gamolen ertaderti sheileba natsionalebs daujden imitom ro es isev da isev es 9 tsliani rezhimia kakeriat pirze da es ro natsionalebi ras saketebnen da ai amaze apelireben da es akt ro ra me tun kitkhav ratkma unda საზოგადოებას ყოველთვის უნდა ახსოვდეს, მაგრამ აი ჩვენნაირ პარტიასთან და ჩვენნაირი პარტიის ლიდერთან რო დაждდეს თუნდაც ოცნების პარტიის წარმომადგენელი, თუნდაც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი და სხვა, ხო, უბრალოდ დებატებში, აი ლაპარაკში, ხო, აი ძალიან ცალსახად იქნება გამოუკვეთილი პოზიციები, ხო, და თუ ჩვენი ესე ვთქვათ levels-ი არის პრობლემა, ну машин ეს თავიანთივე კომპლექსი არის, იმიტომ რომ დღევანდელი რეალობით ის პარტია, რომელიც ათობით ათასი ადამიანი გამოყავს ქუჩაში სხვადასხვა აქციების დროს, რომელიც პირდაპირ მნიშვნელობით ყოველდღიურად ხვდება მოსახლეობას და ყოველდღიურად იზრდება მოსახლეობის ჩართულობა და იმ პარტიას, რომელსაც ესენი თავიანთი კლევებით რაღაც 1%-საც არ უწერენ, ხვდები? Ebrzuis მთელი სისტემა, როგორც ოცნების ხელისუფლება, ასევე ოპოზიციური ფლანგის ეს ბიზნესმენები იქნებიან თუ ბანკირები, მაშინ კითხვა იბადება იმ პარტიას, რომელსაც პულსი არ მოესინჯება საერთოდ საქართველოში, ამდენი ესეთი გამალებული ზეწოლა შეთანხმებულად რატო ხდება? Თან პერმანენტულად რო იზრდება. ეს იმას ნიშნავს, რომ სწორედ კონსერვატიულ ფლანგში ხედავს როგორც ოპოზიცია, ასევე დღევანდელი ხელისუფლება ძალიან დიდ საფრთხეს და უნდათ მათი განეიტრალება გამომდინარე იქიდან, რომ ამათი კოჰაბიტაცია, რაც 12 თუ 11 წელია ჩვენ ამ კოჰაბიტაციას ხედავთ, ეს სიტუაცია რომ გააგრძელონ 2024 წელს. მეტი არაფერი, ხო ხვდები? თორე რავი, მე რო ვიყო მათ სიტუაციაში, ღმერთმა დაემფაროს, ერთხელ დებატებს მოვაწყობ, თუ შემიძლია და თუ ვიციო ჩემ თავთან და ქვეყნის წინაშე, ხალხის წინაშე მართალი ვარ და მთელ საზოგადოებას, მთელ საქართველოს დავანახებ, თუ ვინ უფრო მყარად დგას თავის პოზიციებზე. აგ რამე პრობლემა, პოლიტიკოსი ხარ ბოლო-ბოლო, ხო? აქედან გამომდინარე, ეს არის ამათი აი ამ ჩაკეტილი წრის სენი, რომლებიც უბრალოდ ტრიალებენ ფუტკარივი თავიანთ სკაში, რომ ესა მამა ფუტკარი ამ შემთხვევაში ეს კარგად ყავდეთ რა, ანუ მათი დამფინანსებელი, მათი ინტერეს, მისი ინტერესების დამცველები არიან ესენი. მეტი არაფერი არ ხდება და რამდენჯერ უნდა ვთქვათ, ეს უკვე საზოგადოებამაც იცის. როდესაც ბიძინა ივანიშვილს შეეხო დასავლეთი და ეს ვითომ მათი პარტნიორები, შემდგომ დაიწყეს პოზიციის შეცვლა. ამიტომ ეს რეალობასთან მოწყვეტილი პოლიტიკური პარტია არის, რომელიც ცდილობს, რომ ყველანაირად ესე ვთქვათ, განეიტრალოს ჩვენი ფლანგი და ჩვენს ფლანგზე მყოფი პოლიტიკური პარტიები თუ სხვადასხვა ინდივიდები, ესე ვთქვათ. და მე პირდაპირ ვლაპარაკობ, რომ საზოგადოებაში ეს განწყობები უკვე იგრძნობა და რაც უფრო მეტად რეპრესიები ხდება ჩვენს მიმართ, მით უფრო მეტი ადამიანი ხვდება, რომ რეალურად ჩვენში არის ძალიან დიდი ძალა. ამას
ușualo urtiertobaši e cerilebi ikneba tu laparakši, ჩვენ guznobt. Da ძალიან kargat da sagat azdroneps am ქვეყნის მოსახლეობა და რაც არ უნდა თავიანთი განცხადებები გააკეთონ და რაღაც ოცნება მოგიყვნენ და სიზმრები, ხო? Საზოგადოებას მეტად ბევრი ესმის, ვიდრე თვითონ აქვს წარმოდგენა. Ამიტომ ნახავთ მომავალში როგორ რას გააკეთებს ჩვენ ახლა. Კი ბატონო, რაც შეეხება უშუალოდ ამ პარტიულ ხაზს და კონსერვატიული მოძრაობის შევიწროებას, ხო? Დღეს თორსები დღეს ხა ირაკლი მარტინიკომ დადო საკუთარ ტელეგრამ არხზე განცხადება უფრო სწორედ ცნობა იმის შესახებ, რომ არ სადგაშობული ვთქვათ არაფრისთვის გამოყენებადი ამ შემთხვევაში ანგარიში, რომელიც ქართულ ბანკში ჰქონდა მას გახსნილი დაიბლოკა, ასე მოიწერა ყოველ შემთხვევაში ბიძნა ივანიშვილის ბანკმა ქართულ. ეს ანგარიში კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ არ გამოიყენებოდა არც და ფინანსებისათვის მითითებულ ანგარიშებში, არ ხდებოდა მას არანაირი რაღაც შემოწირულობების შეგროვება, იყო უბრალოდ გახსნილი ანგარიში, თუმცა მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ ასეთი ანგარიშიც კი ჩვეულებრივად, მოდი ესე ვთქვათ, სამომხმარებლო მიზნისთვის შექმნილი ანგარიშიც კი უნდა დაიბლოკოს ნებისმიერ ბანკში, იმიტომ რომ კონკრეტული ადამიანის არის, ხო? რა შეგვიძლია ვთქვათ ამაზე, რომ ხდება ამ ხარისხით შევიწროვება და ამ ხარისხით ზეწოლა კონკრეტულ ადამიანებზე და აქედან გამომდინარე უკვე რა თქმა უნდა პარტიულ სტრუქტურაზე. Ну, ეს რომ არ გვიხსნიან და საერთოდ ამაზე რომ პასუხისმგებლობას არიღებენ, ეს კიდე ცალკე უბედურებაა, რომ არ არსებობს პასუხი ბანკიდან, რატომ ვიწროვდებიან და რატომ იბლოკება კონკრეტული ანგარიში. Მე მინდა პირველ რიგში რომ ვისარგებლო შემთხვევით და მე იმ ხალხს მივმართო, აი პირდაპირ, ვისაც ჰქონდა ილუზიები ან რაღაც ზოგზოგიერთები ამითი აპელირებდნენ და პირდაპირ ესეთ მესიჯ ბოქს ავრცელებდნენ საზოგადოებაში, რომ კონსერვატიული მოძრაობა და ალტინფო ბიძინას პროექტია, ან რუსების პროექტია, ან ვიღაც პავლეს, ათასი რაღაცა ქვეს, ხო ხვდებით? Მოდი აი პირდაპირ კრიტიკულად შეგვაფასონ. Თუ ან რუსების პროექტი ვარ, ან თუ ოცნების პროექტი ვარ, ვიყავი თუ რავი ვარ, ხო? ესეთი ზეწოლა, რომელიც დღეს არ დაწყებულა, ხო? დღეს უბრალოდ უფრო გამ ასე ვთქვათ, გაღრმავდა, რომელიც თქვენი ტელევიზიიდანაც დაიწყო, სილკნედის გათიშვა იქნებოდა თუ სხვა, ხო? Ეს პერმანენტულად ყოველთვის ხდებოდა შემოტევა. Უბრალოდ დღეს რაც უფრო მეტად ხდებიან ჩვენი რეიტინგის აწევას, მით უფრო გამალებით გვებრძვიან, ხდებით? აქედან გამომდინარე, რა უნდა მოახერხოთ? ჩვენ იმიტომ დავაანონსეთ ერთი, რომ ხალხთან ურთიერთობა არის მნიშვნელოვანი, ჩვეულებრივად უბრალო ადამიანებთან, რომლებიც ძალიან უამრავი ადამიანი, ესეთი, რომელიც ჩვენს იდეოლოგიაზე არიან, ჩვენ უნდა დავიწყოთ პირდაპირი კონტაქტი და უნდა გახდეს როგორც პარტია, ასევე ტელევიზია თვით დაფინანსებაზე. Ანუ აქამდე თვით დაფინანსებაზე, როდესაც ჩვენ ვიყავით და ვართ დამოკიდებული სხვადასხვა ბიზნესმენებზე, მე არ მაქვს არაფერი დასამალი. Ზოგზოგიერთი ბიზნესმენებთან პირდაპირ მნიშვნელობით მუქარის იმით იყო, მაგრამ ნუ ისედაც ზოგზოგიერთი აგრძელებს, მაგრამ დღეს არის სიტუაცია ჩვენს მიმართ ისეთი, რომ გაერთიანდა ეს როგორც რადიკალური ოპოზიცია და მის ირგვლივ მყოფი ეს ბანკირები იქნებიან თუ სხვა და ასევე მთავრობა. Და შენ სწორად აღნიშნე, არა მარტო ირაკლი მარტინენკოს, ხო? ეხა ირაკლი მარტინენკომ და სხვა სპეციალურად გახსნეს ბანკ ქართულში ანგარიში, ხო? ანუ ჩვეულებრივად ასოცირებული გვარი ეს მორგოშია იქნება მარტინენკო, ქარდავა თუ სხვა, აუხსნელად, აი არც გიხსნიან, ისე გიბლოკავენ ანგარიშებს და ნუ გეუბნებიან შიდა პოლიტიკიდან გამომდინარე, ბანკმა გადაწყვიტა თქვენთან არ გააგრძელოს თანამშრომლობა. აქედან გამომდინარე, დღეს იმ ხალხს მინდა რომ მივმართო, რომ თუ ბიზნეს ან ვიღაც ის პროექტი ვართ, თავრობა ან ბიზნეს ბანკი რატო გვიუქმებს ანგარიშებს და იმასთან ერთად ხაზარაძეს ბანკთან ერთად და აი ამ კოლექტიურ ოპოზიციის, ესე ვთქვათ, კოჰაბიტირებულად ერთად რატო გვებრძვიან, ხო? ამიტომ ერთადერთი
მნიშვნელოვანი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ არის საზოგადოებასთან ყოველდღიური ურთიერთობა ჩვენს ემიგრანტებთან და მინდა ძალიან დიდი მადლობა მოუხადო მათ პირდაპირ ეთაში, იმიტომ რომ ძალიან დიდი გამოხმაურებაა და ძალიან დიდი ჩართულობაა, რომელთანაც ინდივიდუალურად ეხა ჩართები გვექნება მათთანაც და მათი გვერდში დგომით ჩვენ უნდა დავძლიოთ ეს პრობლემა. სხვა გამოსავალი არ არის. აქედან გამომდინარე ეს ბრძოლები უფრო შეიძლება, ესე ვთქვათ, მოხდეს უფრო მეტი შემოტევა. უბრალოდ დღეს ჩვენი ძალა როგორც თავიდანვე არის ხალხზე დამოკიდებული რა. აი პირდაპირ ვამბობ, ირაკლი მორგოში ან სხვა რო დღეს ციხეში არსის, არის ხალხის ესე ვთქვათ დამსახურება, იმიტომ რომ საზოგადოება იცის და ამათმაც იციან, თუ რამე მოხდება ან რაღაც რადიკალური ქმედებებს გადავლენ, საზოგადოება ძალიან ხისტად დაიწყებს მოქმედებას. აქედან გამომდინარე არც აქვთ არანაირი ესე ვთქვათ ხელმოსაკიდი, რომ ვინმე ჩვენი ლიდერი დაიჭირონ, მაგრამ იმ ქვეყანაში, სადაც ლაშა შარუხიას დროშის დაწვის გამო 3-დან 6-მდე იჭერდნენ და დღესაც არ არის სხვა საქმე დამთავრებული, გირაოთი გამოუშვეს ლაშა შარუხია და შემდგომ როგორ განვითარდება პროცესებს ნახავთ. ერთი თქმა შემიძლია, რომ ჩვენ როგორც კონსერვატული მოძრაობა ალთიმფო გვერდში დაუდგებოდ ყველა იმ ადამიანს, რომელიც ესეთი ქმედების გამო იქნება დაჩაგრული. მე მინდა უბრალოდ იმ ხალხს, რომელიც ნიჰილიზმში არის ჩავარდნილი და ეს ამათი პოლიტიკის ნაწილია, რომ 30 წლის განმავლობაში უბრალოდ ყველას იმედი ამოეწურა, რომ რაღაცა შეიძლება რომ შეიცვალოს ამ ქვეყანაში, მე მინდა მათ უთხრა, ქვეყანაში შესაძლებელია ყველაფერი შეიცვალოს და ამ ცვლილებებს მარტო ამის ძალა არის ხალხში. რაც უფრო მეტი ადამიანი გავერთიანდებით, მით უფრო მეტად ვიმოქმედებ და მით უფრო დიდხანს იარსებებს როგორც თქვენი ტელევიზია, ასევე კონსერვატიული მოძრაობა. ამიტომ მოუწოდებ მოსახლეობას ყოველ დღე, როგორც სამუშაო საათს, სამუშაო დღეებში, ასევე და შაბათ-კვირას 3 საათზე მობზანდნენ ჩვენს სათავო ოფისში, გიორგი სააკაძის მეორე გასასვლელი 11-ა. ჩვენ ლიდერები შეხვდებით, ჩვენს გეგმებს გავაცნობთ, ყველანაირ კითხვას, ასე ვთქვათ, კითხვა-პასუხის რეჟიმში გვექნება ურთიერთობა და ერთად თუ არ შევკარით ეს მუშტი, პირდაპირ მნიშვნელობთ 2024 წელს მოვა ისევ კოლექტიური ეს ლიბერალური ფთა, რომელიც არანაირად არ ვაჭარბებ ამ ქვეყანას წაიყვან უფსკულისკენ და შესაძლო არის და დიდი ალბათობა არის, რომ მეორე ფრონტი აქ მაინც გახსნან, იმიტომ რომ გამარჯვებული რუსეთი და არავისი არ მერიდება. ეს დროის ამბავია, რაც უკრაინაში ხდება, როდესაც გამარჯვებული რუსეთი მოტრიალდება საქართველოსკენ და იგივე კითხვას დაუსმებს, რაც უკრაინაში დაუსვა ხელისუფლებას. აი მაგ დროს რა პოზიცია ექნება ხელისუფლებას აი ამ პოლიტიკიდან, მე მგონი საზოგადოება ძალიან კარგად ესმის. იბეტონო, მადლობა ირაკლი სტუმრობისთვის. ჩვენ პირობლებში ვსაუბრობდით პარტია კონსერვატიული მოძრაობის ლიდერთან, ირაკლი მორგოშიასთან. მოვისმინოთ კითხვა-პასუხის რეჟიმი, რომელიც დღეს კობახიდის ადმინ დობის გამოცხადების ფორმატში წარიმართა და მეორე ბლოკში უკვე საუბარს გავაგრძელებთ ანალიტიკოს თემურ გიორხელიძესთან. ბატონო ირაკლი, ორი კითხვა მექნება თქვენთან მხოლოდ. პირველი. როგორც დეპუტატმა და საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერმა თქვენ მხარი დაუჭირეთ რუსულ კანონს. ხვალ რომ პარლამენტში იგივე შინაარსის კანონი დაინიცირდეს. დაუჭერთ მხარს თუ აღარ დაუჭერთ და შეცვლით პოზიციას? გთხოვთ რომ უნდა იყვანთ ამას ტექნიკურ დეტალებამდე, რომ პრემიერ-მინისტრი ხმას არ მისცემს კანონს, ეს ყველამ ვიცით. თუ გახდებით პრემიერ-მინისტრი და პარლამენტში დაინიცირდება რუსული კანონის მსგავსი შინაარსის კანონი. მხარს დაუჭერთ თუ არ დაუჭერთ? და კითხვა მეორე. თქვენი პროგრამა ატარებს ასეთ სახელწოდებას ევროპული სახელმწიფოს მშენებლობისთვის და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რეკომენდაცია, საკვანძო რეკომენდაცია 9 რეკომენდაციას შორის არის დეოლიგარქიზაცია. როგორ ფიქრობთ, შესაძლებელია თეორიულად მაინც პრემიერმა, რომელსაც
aram xol dar formalurat, aramet formalurat, asahelips. Rogor scuani partis, teste bășcan xorsal dat suleba. Adamiani romansat, Europis parlamenti, uzodeps rus oligarks, aseti rusi oligarkis mier da sahelebuli premier ministri, shedzleps tuara, muahtinos de oligarkizatia, dat aiuanos escurana europiske. Albotoniana, ce gaxenet rom, are sim partis caromat geneli, romlis tauzumareț, cahlot, namduli oligarchi, tro oligarchis tavisi svadaspa criterium și ezleba condesam termis, vertet criterium are sim rom, am cat baton hazarazes, salem zime pormitak tavisi rusen, așumni puli. Și să vă amisat, oligarhebe, să vă tari gepsi, oligitron, grațiurațe marace, heba, vizina amenișo, si sari sara oligarhe, arame, colmocmete, meținate, promesat, omravi, sacmiam scagetebule, cenii coristista, cenii falhistis. Es canonii, iho, asutcat im canonze meti, pozitivul fosos ristit, vrem ocmete pe America, și hot, rombili faras, canonii, rasta inițilda. Cartul versia, itual este cineva de ertădăr trames. Este cu arăsăm proba organizației bis, cam pirul oba. Pactia, la un vigat sebs, este da, mă stați alian, cheuneule, da, arstul s-a putut. Într-un vigat sebs, Gorcians, condat alian beurira, da, s-a mântrem de ce, ormocrit, irăp informația, s-a mântrem dacă o și rebito, vin Saidan, finastebla. Acelor este convertul extremistului. Organizația bise aici din finanțe bine, și cam ceva doar este nul. Ce în angarișina gauzio, ce în stitul mocalacis. Ma ce este mocalacis, ați romlit ce este mașia, ce cu anilies, cu ce în mitgoma, tot ce este canonic gauzio, ta mitgom, mitgom, și ca obțile, ca comanda, am o comedă basta, am iscam mohatul leba, iscam ce în arubrun de pitat comanda, am canon, se sare ce în pare poziția, magra, tau isaut, cam ceva loba, are spune priuia, Nișnulani, Sazugadovis, Sara Helisplebistis, Aramit Sazugadovis, Sazugadova, Mdaicodes, Vin Saidan, Pinasteva, Mitumetes, Rom, ce să mai subiecte, Pirta Piranian, Chartul, Politicul Procesepsi, Tau, Chemhebloba, Sahamcipo, Suverenitet. Pagzalot მეორე ბლოკს, როგორც წინა ბლოკში ვსაუბრობდით, ირაკლინ კობახიძის განცხადებაზე, სადაც მან აღნიშნა, რომ ქვეყნის მტრები და რადიკალური ოპოზიცია სინონიმები არ არის და არ შეიძლება რომ ასე მოვიხსენიოთ. პირდაპირი განცხადება იყო ეს მიმართული კონსოლიდაციისაკენ, მაგალითად ნაციონალურ მოძრაობასთან ან ნებისმიერ რომელიმე პარტიასთან, რომელიც ახლა პარლამენტში პოზიციონირებს. მოდი მოვისმინოთ ეს განცხადება და უკვე ამ განცხადების შეფასებით დავიწყოთ საუბარი მეორე ბლოკში სტუმართან. Mă argonia rom, radicaluri opoziția de cohne strebie, se jos sinonime bi, tundați, spuneți, și n-ar să sit cu un hartam, dar și specialiști, dar tu câte sate țit, magra mea, mai ți se mizile, carcule, ce e uitat. Nu, radicalismi, are problema. Problema, ce în politicul sistema și radicalismi are sis, rodesați, ar trebui, magal tot felul sflebi, să și n-au politicuri legitimație, să aghiere. Magalitate, roțați scandeba, arcenebi, ca albe bulat, roțam, ca cebulebi, am să ne dau și rebi, dar aris, țarmut genilia, sau radicalism, is roța arteba, helisplebis, sagare politicul legitimației, aghiare, roța ambopron, helisplebis, rusulia, legitimația siari sau berco, s-ar fi radicalism, am tot mengoni radicalul opoziției, s-ar fi sara, și euroscopele epiteti, aramete, s-ar fi sis termini, romelic, opoziției, poziția asahos. Sam scorat, es. Asia. Făcând istoria zeroi cu sau barin, asta terminologia și guzile ori. Opita ceva pasot, îmi țam, mi-am gândit eroare, adică lor opoziția, dacă făcând istoria vie, s-ar ales sinonime. Zogodat, ratmonda, s-a zgodobă și de ba consolidația, îmi țam consolidații, sunt aurisi țina biroba, unde ai fost suariscva, radicalizate, da, imediat, mă mol și am imartul lebit ca nu-i tardeva procesele. Ჩვენ ისტომერ მეორე ბლოკში არის ანალიტიკოსი თემურგი იორხელიძე, მოგესალმებით და მადლობა ბატონო დემოსტრაციისთვის. მოდით ამ განცხადების შეფასებით დავიწყოთ და შემდეგ უკვე ახალ პრემიერზე და მის თქვა დღევანდელ გამოსვლაზე გადავიდეთ.
ჩვენ მოვისმინეთ, რომ ამდენი ხნის განმავლობაში, რაც გვესმის, რომ რადიკალური ოპოზიცია, რაც თითქოს და ყოველ შემთხვევაში შეურაცხმყოფელ ტერმინით იყო ხოლმე გამოყენებული, არ არის შეურაცხმყოფელი, ეს არ ნიშნავს რაღაც ქვეყნის მტრობას და შესაბამისად ეს არ უნდა მიიღონ როგორც შეურაცხმყოფელი. Რა შეგვიძლია აქედან გავიგოთ? ეს არის წინასწარი ანონსი იმისა, რომ შემდეგ, თქვათ, არჩევნების შემდგომ, ან წინასაარჩევნო პერიოდშიც მოგვიწოდებენ და ირიბად არის მინიშნება გაკეთებული იმისაკენ, რომ კონსოლიდაცია იწყება ამ ორ ძალას თუ სამ ძალას შორის, რომელიც პარლამენტშია. Თუ რა არის დღევანდელი ეს განცხადება? Ახალი არაფერი არ არის. პრინციპში კობახიძე გვეუბნება, რომ ის მოყვანილი კაცი არანაირი პოლიტიკოსი არა, მას პოლიტიკური აზროვნება არ გააჩნია, კიდე გეუბნებით, არ გააჩნია და არასდროს არ ექნება. Da, ის ამზადებს იმ ნიადაგს, რისთვისაც მოიყვანეს იქ, იმიტომ რომ ის არის ზუსტად შესაბამისი ამ საქმისთვის, ნეოლიბერალი, ნებისმიერი ქართულის, რომ ეთყვიან, მოწინააღმდეგე, გახსოვთ მის იდიოტური განცხადებები. Ეხლა რაც მან თქვა, აქ აღრევა არის და მოდი დავალაგოთ. Პირველი, რაც საქართველოში ჯერჯერობით ვერ მიხვდნენ. Opoziția ყოველთვის არის ხელისუფლების ნაწილი და ყოველთვის არის სისტემური opoziția. Normalul, rato. Opoziția s-a guzarmazari funcția. Tu შეეშლება ხელისუფლებას და რაიმე, ესე იგი, არ გაითვალისწინებს და კრიზისულ სიტუაციას შექმნის, ქუჩაში რომ არ წავიდეს საქმე, opoziția ანაცვლებს ხელისუფლებაში, ეს არის თამაშის წესი. Tu, ხელისუფლებას ყავს არა სისტემური ოპოზიცია, რომელიც ანტისახელმწიფოებრივია, ხო სწორია, გადატრიალებაზე საუბრობს და ასე შემდეგ, ისეთი ოპოზიცია გასამართლებული უნდა იქნას და კანონის თანახმად უნდა იყოს ციხეში. Რაც აკეთებს 9 თუ 10 წელზე მეტია საქართველოს ხელისუფლება, რომელსაც ოცნება ქვია სახელად, არავითარი ოცნება არ არის. Საქართველოს ხელისუფლებას ქვია ერთი კაცის სახელი და გვარი. Მეტი არაფერი არ არის, ხო? Აკეთებს იმას, რომ დანაშაულის ჩამდენი ხელისუფლების ორგანული ნაწილი გახდა, სულ დგმულობს მისით, ნახეთ რანაირი ზუსტად თქვა. Ხო, ეს არ არისო, იმიტომ რომ გასაგები არ იქნება, ნაც მოძრაობა იქნება მართლა ოპოზიცია, მაშინ ოცნებას და ნაცმოძრაობას სახელმწიფოში ადგილი არ რჩება. Კიდე გეუბნებით, უბრალოდ არ დარჩება. Მაგრამ ეხლა რაც მოვისმინეთ, ესე იგი ამ აღრევის შემდეგ, მზადდება ნიადაგი იმისთვის, რომ 2024 წლის არჩევნებისთვის, როგორც ამას გეგმავს, ესე იგი ხელისუფლება, იგი იქნება გამარჯვებული ბრჭყალებში, ну თავისთვის გამარჯვება. Რა თქმა უნდა, იმისთვის რომ არ გაამწვავოს საქმე, რა პირობაც აქვს მიცემული ეგრეთ წოდებულ თავიანთ ბოსებთან, მოდი ასე დავარქვათ, იმიტომ რომ ამას პოლიტიკურ პარტნიორებს ვერ დავარქვათ, მათ კოალიციური მთავრობა უნდა გააკეთოთ. Ამაზე მე ჯერ კიდევ 2020 წლის შემდეგ არაერთხელ განვაცხადე, კოალიციური მთავრობა იქნება, მაგრამ დააკვირდით, არანაირი სიტყვა ამ ვითომ ინტელექტუალურ პოლიტიკოს არ თქვამს იმაზე, რაც ქვეყნის გარეთ არის. Მისთვის ქვეყნის გარეთ რაც არის, პარლამენტის გარეთ რაც არის, არ არსებობს, იმიტომ რომ ის არ ჭირდება. Მას და მის გუნდს, ვინც იგი წამოაყენა, სხვა არავინ არ ჭირდებათ, იმიტომ რომ ეს არის შესისხოლცებული ორი ძალა, რომელიც არსებობს ერთმანეთით. Ამიტომ ამ აღრევის შემდეგ ჩვენ შეგვიძლია გარანტირებულად ვთქვათ, თუ არაფერი არ შეიცვალა, ყველაფერი ისე დაგაგდება, როგორც არის, ან პროპორციები იქნება სხვადასხვა პარლამენტში, ცოტა სხვანაირი პროპორცია იქნება, მაგრამ იგივე იქნება და მთავრობაში ჩვენ ვიხილავთ, რა მნიშვნელობა აქვს მთავრობაში ვინ იქნება, როგორც ახლა არაფრის გამკეთებელი არ არის მთავრობა და არაფერს არ წარმოადგენს, იმიტომ რომ იმას თავისი უფროსები ყავს, ისევე იქნება ის კოალიციური მთავრობა, მაგრამ შეიქმნება სახე,
imidži, rom საქართველოში არის დემოკრატია და საქართველოში არის ესე იგი კოალიციური მთავრობა. Ai ამადგარეთ ვინც არის ისინი კი ქვეყნის მტრები არიან და მოსკოვის შპიონები არიან და ესე იგი ისინი უნდა განადგურებული იქნან. Ai logica, მარტივი ლოგიკა. Ხო, ის რჩება ქვეყნის მტრად და ვინც პარლამენტში შევა ის იქნება რადიკალური ოპოზიცია. Ამიტომ ჩვენ შეგვიძლია ამაზე გავერთოთ. Vimchiarulot, imito, magram, zalem țară vimchiaruleva, imito, zalem țară resursi, dar și sa cartulos, imisatus ro, escuetana, șeinarciunus, imito, iumori cargia, iumori uprozustia, handahan, vidre, raibe seriozul, inatcom, imito, cu un head out imaz, rasat, ohloz hanci, gaforme bulsna, haptorat, cu un tot, cu un imhardacerit, halchis, hardacerit, gareșe, vera pericuec, nici damac cevari, verga. Gaketda 30 წელია ყველაფერს ხალხი უჭერდა მხალს, მათ შორის საკუთარ განადგურებას, საკუთარ გადაგვარებას, საკუთარ დამცირებას, გაყრას ამ ქვეყნიდან და თუ ნახოთ ახლა თვეები დარჩა. Აი თქვენ როგორ ფიქრობთ ბატონო, შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რომ სიტუაცია თუნდაც განწყობები საზოგადოებაში წინა არჩევნებისაგან განსხვავებით 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისაგან განსხვავებით რადიკალურად შეცვლილია. Ამ შემთხვევაში გულისხმობ არის თუ არა გამოღვიძებული საზოგადოებების თუნდაც კონსერვატიულად განწყობილი ნაწილი. Მე ვალდებული ვარ პირდაპირ დასმულ კითხვას ისე უპასუხო, როგორც მე ემოციით არა, მე ძალიან ყურად გებით ვაკვირდები, ჯერჯერობით ის ცვლილება არ არის. თქვენ ყოველთვის იყო 30-40% უბრალოდ არ მიდიოდა კანკეთ არჩევნებზე, მაგრამ 40%-ის პოზიცია ჯერ გარკვეული არ არის. Აი რა ნაბიჯგა, რა შეეხება ნაცების და ეგრეთ წოდებული ქოცების მხარდაჭერებს, ესენი ორი ერთმანეთის ტყუპის. თუმცა როგორც კობახიძე ამბობს, მაგალითად, აქვს თუ არა მართულ გუნდ 60%-იანი მხარდაჭერა, რასაც დღესაც გააკეთა მან აქცენტი. 2012 წელს თუ არ იყო 60%, ახლა როგორც 2020 წლის არჩევნები გააყალბეს და რომ არა ევროკავშირი ვერ იქნებოდნენ ხელისუფლებაში, იმიტომ რომ ვადამდელი არჩევნები ჩატარდებოდა ყოველ მიზეზ გარეშე. Იმიტომ ჩამოვიდა ის მიშელი და შეყარა ეს პოლიტიკური ჭალებში ლიდერები პარლამენტში, მაშინ გადარჩა სწორედ, ლეგიტიმაცია არ ქონდა. Ეხლა ელექტრონული არჩევნებია, ბუნებრივია 60%-ის ვარიანტი არ არსებობს, მაგრამ დანარჩენი უკვე რესურსი გამოყენება, ნაწილობრივი გაყალბება და მთავარი ის არის, რომ ის აუცილებელ მხარდაჭერა, რომელიც მას გაამართლებინებს ყველა ამ საქციელს, ეს არის მისაღები. გამიგეთ, არა, თუ ეს იქნა, მე ვსაუბრობ სადღაც 20-20%-ის მხარდაჭერა, პრინციპულად დიდი მხარდაჭერა, გამიგეთ, არა, სერიოზული მხარდაჭერა გადათვალეთ რაოდენობაში, მაშინ ყველაფერს დააშენებენ ამ პროცენტზე. პრობლემა ის არის, რომ თუ შესაძლებელი გახდა ხელისუფლებისგან და იმ ამათი სასურველი ოპოზიციისგან განსხვავებული პოლიტიკური ძალის ჩამოყალიბება და ამას ხალხის მხარდაჭერა ექნა, მაშინ ის 20% დადგება ეჭრქვეშ, რომელიც შემდეგ სათუოს გახდის. Აი აქ სად არის კონსერვატულად განწყობილი პარტიები და საზოგადოება? აი ამ არჩევნებზე თქვენ მოდით ასე ვთქვათ, 333-ზე მეტი პარტია რეგისტრირებული. გასაგები ხო, ეს არის რეგისტრირებული და არანაირი პარტიები არ არის. ხო, მოქმედი არის. Ambițias tu გადავხედავთ ჩვენ, როგორც წინა არჩევნებში იყო, კვლავ ათობით პარტია მიიღებს მონაწილეობას. ესე იგი, ამ ხალხისთვის პოლიტიკა კი არ არის მნიშვნელოვანი და რაიმე პოლიტიკური წინსვლა გამორიცხული არ ექნება. ეს არის პოლიტიკური ეგრეთ წოდებული თავმჯდომარეების, ხო სწორი, ამ ვითომ პარტიების თავმჯდომარეების პირადი ამბიციის დაკმაყოფილება, ისინი იქნებიან რეგისტრირებული სიაში და რა თქმა უნდა ათასობით ხმა გადანაწილდება დაახლოებით, მოდი ასე ვთქვათ, ერთ 50 პარტიაზე მაინც, რომელიც მონაწილეობას მიიღებს სულ ცოტა ამად გარდა.
Cadigetare, diplomatic neba. Me, maxul e ce iro, da, hlobit, ormuzdati dan, samut sam de partia i kneba, siași, romelic, arcelne, și mi repse, se igrați a ketebe, ne zvitom partiebi. Es partiebi, a ketebe, nimac rom, heli supleba, da, am opoziția, romelcat, nac, mozroba, cu e hel sutroben, sa gutari, am oțanit, ca da, scoata și scoata șorice, ședis, oțnevis, mizneps, rom, la cele ba beurios. Gasagebia. Kidev erti sakitchi, romelzets dges iqo saubari, es sheekheboda akhali premier-ministris khedvas da gegmebs, rogori unda iqos, tundats is 4 tsliani periodi tu kartuli osneba moigebs shemdeg archevnebs da ikneba umravlesoba da amas garda rogori ikneba is 10 tve archevnebamde, romelis darchenili aks kartu otsnebas, kho? Da ak iqo aktiurat gashgarebuli ganatlebis natseli da mimartulobit ai tkuentan rogors am sakitchshi aktiurat ხედუ ადამიანთან პრინციპში ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია რომ ეს კითხვა დაისვას ჩვენ მოვისმინეთ რომ ახალი საგანმანათლებლო რაღაც მიზნები შემუშავდება რომელიც დაფუძნებული დამყარებული იქნება ეროვნულ ცნობიერებაზე პატრიოტიზმზე ფასეულობებზე ისტორიაზე და ასე შემდეგ აი იმოცემულობაში როცა ჩვენ ყოს ქვეყნის პრემიერად ირაკლი ღარიბაშვილი კობახიძე უპროსწორედ როდესაც განათლების მინისტრი არის გიორგი ამილახვარი და მას ყავს მრჩეველი გია მურღულია და როცა გვესმის რომ ჰაგიოგრაფიული ნაწარმოებები მაგალითად მოძველებულია და რაღაც თანამედროვეობაზე უნდა იყოს ორიენტირებული განათლების სისტემა როცა გუშინ განათლების მინისტრი ამბობს ერთ-ერთ ოპოზიციონერ დეპუტატთან რომ თუ რომელიღაც სკოლაში მხვდლები მივიდნენ და ჯვარი გადაწერეს თქვათ და თუნდაც საკურთხეს ყოლა ეს არის რაღაც დარღვევა და ამას სპეციალური სამსახურებით მოიკვლევენ. აი ამ პირობებში უნდა გქონდეს თუ არა იმედი იმისა რომ განათლების სისტემა ჩამოყალიბდება ისეთი რომელიც მომავალ თაობას გაზრდის მართლაც პატრიოტულ მოტივებზე და მართლაც ისტორიაზე და ჩვენს არ ვიცი ღირებულებებზე დაფუძნებით. ეს კიდე უფრო ტრაგიკომიკურია, კიდე უფრო სასაცილოა, იმიტომ რომ ამის გამკეთებელი კობახიძე არ არის, თვითონ ნეოლიბერალი, თვითონ ეს ახლა არჩევნების წინა პერიოდია. გამიგეთ, ამიტომ დაბოლება რაც მეტი იქნება, რაც ეხება განათლების სამინისტროს. ამაზე უფრო თახსირი სამინისტრო საქართველოში არ არის, მაგრამ ეს თვითონ ხო არ არის, ეს სახელმწიფო პოლიტიკას ახორციელებს ის. სახელმწიფო პოლიტიკა კი არის ამ ფანტასტიკურად დიდი რესურსის, რაღაც რასაც ქართველი ბავშვები და ახალგაზრდები ქვია, ამათი განეიტრალება და მოწამვლა საბოლამდე. როდესაც ჩვენ განათლების მინისტრი ყავს ისეთი კაცი, რომელიც არის ახლა, ხო? Და შენ ახალი პრემიერ-მინისტრი ისევ გინდა, ხო? წარადგინო ეს. ესე იგი, შენ ტყუილს ელაპარაკობ, იმიტომ რომ მე არ ვიცნობ ამ პიროვნებას პირადად, მაგრამ მე ვიცი, რომ ამას მომისმენია ყურადღებით, იმიტომ ყველა ძალიან. Ამას წარმოდგენა არა აქვს განათლების სისტემაზე ის, რომ ინსტიტუტი ჰქონდა და ცეხი ჰქონდა გახსნილი და ფულს აკეთებდა. ინსტიტუტი ეს სულაც არ ნიშნავს, რომ ის განათლების მესეურია, იგი მეცნიერი არ არის, მას განათლებასთან არასდროს არ ჰქონია საქმე. მურღულიაც რაც შეეხება, ეს არ მინდა ახლა გავიმეორო ის შეფასება, რაც არერთხელ გავაკეთე, ეს კაცი საკუთარ თავს არცემს პატივს, გამიგეთ რა? Ამ ხნის ადამიანი, რომელიც უნდა იყოს ნათლად თავისი ქვეყნის ბურჯი და თავისი ქვეყნის საყრდენი და ქართველი ახალგაზრდებისთვის, ნამდვილად ქართველ ახალგაზრდები იმსახურებენ იმას, რომ მსოფლიოში საუკეთესო განათლება ჰქონდეს. საუკეთესო განათლება უნდა დაეფუძნოს შენს კულტურულ ფუძეზე აღზრდას, რომ შენ მიიღო ფართო განათლების ძალიან, ძალიან ფართო ხედვის ახალგაზრდა კაცი, რომელიც ქართველია სულით და ასევე უდიდესი პატივისცემელია ყველა სხვა კულტურისა. ეს მინისტრი არის ტრაგედია და სახე საქართველოს დღევანდელი ხელისუფლებისა, როგორებიც არიან, თავიანთი მხარდამჭერებიანად ისეთი განათლების მინისტრი. განათლების სამინისტრო კი არა, ეს ოფისია, ბიზნეს ოფისად გადაქცეული, იმიტომ რომ დააკვირდით შიგნით რა ხდება განათლების, დააკვირდით ვინ არის საატესტაციო კომისიის თავმჯდომარე, ინტერესთა სრული კონფლიქტი, სრულიად დაუშვებელი რაღაცები.
Rasa că te-ai nechla samțlieni unde se moigo, te-ai mite, ca odhiceli el apara, că ehla, că ideea mea da programe, bia, mite, racele ba primitiuli unde ai, hoți, uțhoile, bia, iar mi s-a rebi, beri puli, moag. Am tot, tavidam bolom de tuili, ako bahidzi, araprizgam, că te beli arari, berce, rapers, verga, că te zagera varmetore, te vigava da, mi se va cu knevi, te vigem, te vigava da, i se impoziția de vikrebi, magram este poziția nelele ibușeve, da, ce se ișe de lepti, bazru, gargoyo, gargoyo. Tia, ganat lebari fundamentalor. Tia, cartela halgat de vikrebi, debat, araici mahinge, rasat asablian, scolidan mokolebuli, bagidan mokolebuli, araici idioturi ganat hadebevi, ganat lebis ministri, zarom, hudeli mi vidi, da, unde da, sa jota, ragat, sa jota, armoid gnet, cu radonis mocam luli halhia. Tami getera. Amitom, am ganat cleva șirde, magram am ganat clevi, am sopliu doneze gapana, raze la parago, psia pantoba, tavidam bolunde, sopliu doniz proiecti, ganat cleva și romelistat, uam ravinobelis premianti, ca să am hardam ceri. Romelzit, sacartoeloze, atașgeru prom didari, dinastiz, Piri pira bidatari, da interesebuli, da hvela perikete, ba bizgan za horciele, ba soplioși, sakartoloși, premieri roiho, gaharia, magaria, rau, gaharia, magaria, oho, summit fe, ceril, pasuhi, argasa, da mere, boido im, virac, divani kauda, da, kada ugzavne to, ganat lebi sa ministru, to am ganat lebi sa ministru, raimet sa sier proiect, kada ugzavne, ho da marhaver, hvela per, sirpe suiana, tam to, rogori gaharia cari, magari, isetia, ganat lebi sa ministru, magari, isetia, es hvela peri, am to, ganat lebi rogindu de tkwen, Схвана ират мой кцеодит, арпери ганатлеба аргидат ткуен да ехла арчевнебио да гасагебио унда дааболот халц. Ам пропагандит ту ძალიან მოინდომეთ, შეიძლება 1-2% კიდე მიიმატოთ საწყალი ადამიანების. კი ბატონო, სანამ საუბარს გავაგრძელებთ მიმაყურებელს ვეტყვი, რომ დღეს 9 საათზე იქნება საგანგებო ეთერი და აუცილებლად უყურეთ. Promet details ușor de meteri din gaiile. Trece chiar baba, dar unde mura e cu niște gare trase bu, mitare bazele nu visau prătcha. Să ne amigi vreo să tu crei niște teme și avea chiar bine. Arci oine și avea chiar bine. Trebuie să mergem să plăcim în dinare. O să mă gândesc la Azerbaijan și să-ți nesteri și de gheață de snobilia. Și cam de tălăm niște noi de albat. Telim soplio, da interesa bolii cu atunci când am xalut el de bine interviul, romelist dacă ar fi salut mecat era putin tânxa, dar man mi-i xada pire barom, mes interviul ardei bloke, bata albat am interviul secne mai cuvânt să tii digam uchmare, bata ure bata barat că o desme rames cania. Ai trend rogor, şaguzli aşa, pasat man regat ina situa obesavit at caut cela, xa arab inta interesa bol ar certi corupție ul media tu jurnalisti ar da interesa bol meorum xaris cașuke bii tratam da iți xaputin mes val pe რა იყო მისნები. Აი თქვენ როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება ჩვენ მოვისმინოთ, რატომ დადგა საერთოდ რეალობა, როცა აი ასეთი მაღალ რეიტინგული, ალბათ ძალიან ბევრ ტელევიზიაზე უფრო რეიტინგული მოსიარულე ტელევიზია, ერთი კაცია ხო, ტელევიზია შეიძლება ესე ითქვას, მან გადაწყვიტა, რომ აბსოლუტურად განსხვავებული მხარე აჩვენოს მსოფლიოს, რა ხდება რეალობა. ძალიან კარგი თემა შეეხეთ, სხვათა შორის მოსიარულე მარტო კაცები არ გვევენ ამ დამპალ სისტემებს, ამიტომ ახალი არაფერი არ არის. Unde gîtrat ro, esari primul rîcșe esari udidesimulena politicul aspectii, dați mi da mediul ritual să zdrici, temitoro es interviu, gușim ramdeni met amiani reclama gavide, da camet saci, samod da sam milionze met sconda nanahi. Când armu vidgeniat, ro ragat reclama, samod da sam milion ma adamian ma ga es interviu, hual gavat, huar cdebi, hual es interviu, Amdeni țelis ganoluba și am neoliberaluri, tlapo, medis, teliam CNN-ebis, teliam New York Times-ebis, da, se șemdec,
მცდელობას ტყუილში გაეხვიათ ყველაფერი და ტყუილში იყო ყველაფერი გახვეული, მათ შორის ქვეყნებს შორის ურთიერთობები დაასამარებს, იმიტომ რომ ამას მილიონობით ადამიანი ნახავს, მათ შორის შეერთებულ შტატებში. შეერთებულ შტატებში კი არ უყვართ ადამიანებს, ეს ძალიან თავმოყარე ხალხია, მერწმუნე ძალიან კარგად ვიცი, არ უყვართ, როცა ატყუებენ. მათ შეუძლიათ პოზიცია ქონდეთ, მოსწონდეთ ეს, მოსწონდეთ ის, მაგრამ როცა აღმოჩნდება, რომ მას ვიღაც ატყუებდა, ვისიც მას ჯეროდა, ამას ძალიან ცუდი რეაქცია აქვს. რაშია პრობლემა? პრობლემა ის არის, რომ კირბიმ უკვე პრეზიდენტის მრჩეველმა უსაფრთხოების საკითხებში უკვე წინასწარ დაიზღვია თავი, რომ ამერიკის პოზიციას დაეხმაროს უკრაინას, ვერაფერი ვერ შეუშლის ხელს. გამიგეთ, არა იციან, რაც ექნება, ხალხი ხო გაიგონებს ამას, მერე თავის ხელისუფლებას ხო ეთქვით. მეორე პლანი, წმინდა პოლიტიკური პლანი ამაში. აგერ კავსონი, როგორც დონალდ ტრამპის შვილმა, ბიჭმა როგორც ჩაბულმა ამოთ განაცხადა, საბუთები, რომელიც ტაკერ კავსონის ვიცე-პრეზიდენტობის კანდიდატურას ეხება, უკვე დევს მაგიდაზე. ამიგეთ, არა, ესე იგი, ტაკერ კავსონი რამდენადაც მე ვხდები, ჩამოცულია დიდი პოლიტიკური მიზნითაც. გარდა იმისა, რომ ინტერვიუ არის წმინდა წლის რევოლუცია, ხაც უსვამ იმის საპირისპირო, რასაც მთელი დასავლეთი აკეთებს წლებია. გამიგეთ, არა, 2 საათიანი. გარდა ამისა, იგი ჩამოვიდა გარკვეული პოლიტიკური მიზნით, აშკარად, რაკი ვიცე-პრეზიდენტობაზეა ლაპარაკი, იგი პოლიტიკურ საკითხებსაც შეეხებოდა. მე ჩემ ვარაუდს გეუბნები, თორე ცხადია, მე არ ვიცი, რაზე შეიძლება მას რუსეთის პრეზიდენტთან ესაუბრა, ამიტომ ამას ექნება უზარმაზარი რეზონანსი და მე ვფიქრობ, რომ აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. წლების წინათ დარწმუნებული ვიყავი, როცა ესე იგი ზენიტში იყო ეს საქართველოში, ეს გლობალიზმი და თურმე რა დროს საქართველოა და ეს წარსულში. მე კიდე გეუბნებით, შვაბები, რომლებიც წმინდა წყლის მარიონეტები არიან იმ ვითომ დიდი გლობალისტური ელიტებისა, ეს გლობალისტული ელიტა სულ ზღაფავს და შანსი არ აქვს გამარჯვებისა. ამიტომ ეს ინტერვიუ ერთი ქვა იქნება ნასროლი ამ გლობალიზმის წინააღმდეგ, რომელიც ადრე თუ ქვიან დასამარდება. ერთ-ერთი ყველაზე უტიფარი გლობალისტები არიან საქართველოში. ეს არის ყველაზე, რომ იტყვიან, ურცხვი, გაუნათლებელი, იდეოლოგიით მოწამლული გლობალისტები, რომლებიც რეალობას არ იღებენ და რეალობას ეჩხუბებიან. მითუარესი მათთვის დაემხობათ თავზე ყველაფერს. კი ბატონო, და დასასრულს რამდენიმე წუთი გვაქვს, მაგრამ მაინც ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ ახსენეთ მისი ვიცე-პრეზიდენტობა, ხო? და ჩვენ ისე როგორც ვთქვათ, მსოფლიოს გარშემო იგივე ევროპაშიც ძალიან ბევრი არჩევნები გველოდება წინ. ამერიკაშიც ასეთივე არჩევნები გველოდება, ელოდებათ მათ დამოუდროულოდ. ჩვენი ყურადღებაც, რა თქმა უნდა, მიმყრებულია ბევრ ამის შეცვლის. რამდენად დაამძიმებს სიტუაცია ეს ინტერვიუ შტატებში, რამდენად გაურთულებს უფრო მეტად ბაიდენს წინასაარჩევნო კამპანიას, მიუხედავად იმისა, რომ არჩევნებამდე ჯერ ძალიან ბევრი დრო არის მაინც დარჩენილი, რამდენად იქონიებს ეს გავლენას? რამდენადაც მე ვიცი და მე მგონი იმდენად ინტენსიურად და იმდენად დიდი ხანია საქმის კურში ვარ ამერიკის პოლიტიკური, ამერიკული პოლიტიკური პროცესებისა, რომ რა თქმა უნდა, ეს ბაიდენის ადმინისტრაციისთვის, რომლის ხელახლა წამოყენება ფაქტიურად გარანტირებულია, იმიტომ რომ ელიტას ასე აწყობს, ამ ელიტას ძირითადად, ეს არის გლობალისტური ელიტა და მას მხარს უჭერს ის პროგრესისტული ელიტა, რა თქმა უნდა გაურთულებს საქმეს. მე ფიქრობ, რომ ძალიან გაურთულებს, მაგრამ ორი სცენარი მუშავდება შეერთებულ შტატებში, არ დამალულა ეს, არა მხოლოდ სოროსი, არამედ მთელი ეს ლიბერალური, რომ იტყვენ, სოროსიც პროექტია, სოროსი როჩილდების პროექტია, ონ ინგლისელი როჩილდებისა. ამიტომ მისგან ამერიკის შეერთებულ შტატები კაის არაფერს არ შეიძლება ელოდეს, გამიგეთ, არა. გაცხადდა ღიად, მე ამერიკულ პრესაში ვნახე ეს, სოროსი დიდ ფულს დებს, რომ
Texas-ის შტატი გამოგლიჯოს რესპუბლიკელებს, რაც არასდროს არ მომხდა რა, მაგრამ დიდ ფულს დებს იმაშიც, თუ რესპუბლიკელები გაიმარჯვებენ, არის სიტუაცია. გამიგეთ რა, ესე იგი 2024 წლის არჩევნები არის პირველი არჩევნები შეერთებულ შტატებში, რომლის შედეგებსაც არ ცნობს ერთ-ერთი ელიტა. Amitov, quella prizga damtsveti ikneba shertebuli shtatebis archevnebi, zalyan dzimi archevnebi. Kaqalbebas ise unda velodot batonda. Rogor? Kaqalbebas ise unda velodot da magalitsat mktarsulebs, romelits bolomdi ar gamotqenda. Trotskistebi archevnebis gzit modian khelisuflebashi, magram archevnebis gzit ar midian khelisuflebidan. Etski neotrotskistebi arian neoliberalebi, rats shekheba Evropas da NATO-s. Ყველამ კარგად იცის, თუ გაიმარჯვებს ტრამპი, ეს ფაქტურად შეერთებული შტატების გარკვეული პერიოდი გადარჩენაა, მერე პროცესებზია დამოკიდებული, მაგრამ ნატო რჩება ჰაერში გამოკიდებული და ევროკავშირი რჩება ჰაერში გამოკიდებული. ამიტომ ნატო მიდის ყველანაირ რომ იტყვიან დაძაბვაზე სიტუაციებისა, რომ როგორმე გააჩინოს ბევრი მტერი, და როგორმე მხარდაჭერა მიიღოს. ნატო იბრძვის საკუთარი გადარჩენისათვის. ახალ მსოფლიო წესრიგში ნატო არავის არ ჭირდება. ისევე როგორც არავის არ ჭირდება ევროკავშირი და მას აკნინებენ ბოლომდე. ქართველ უტვინოებს მინდა ხელისუფლებაში და ოპოზიციაში, რომელსაც პოლიტიკის არაფერი ცხია. იმ პროცესებში, რომელიც მსოფლიოში მიდის, ასეთი დაკნინებული ევროპა ისტორიულად არასდროს არ ყოფილა და მას ხელოვნურად დააკნინებენ ბოლომდე და რა მოუვა ნატოს და ამ ევროკავშირს, თქვენ თვითონ კარგად ნახავთ. თქვენ გინდათ, რომ საქართველოს შეტენოთ ამ უბედურებაში, რომელიც მთავრდება, მთავრდება დღეს ხვალ და მთავრდება. Მე არ მგონია, რომ ეს გამოგივით. Მადლობა ბატონო დემურ სტუმრობისთვის. ჩვენ მაყურებელს შევახსენებ უფრო სწორად, რომ ჩვენ მეორე ბლოკში ვსაუბრობდით ანალიტიკოს დემურ გიორხელიძესთან ერთად. Კიდევ ერთხელ შეგახსენებ, დღეს საგანგებო ეთერი ზუსტად 9 საათზე დაიწყება, დარჩით უყურეთ საგანგებო ეთერს. ალტერნატიული ხედვა ამით დასრულებულია. მადლობას გიხდით, რომ გიყურებდით ეთერს, გააგრძელებთ დღის სიახლეების მთავარი გამოშვება 9 საათზე. ნახვამდის.